იცით თუ არა რამდენი სახის კამერა აკონტროლებს ჩვენს მოძრაობას და რომელი რა დარღვევაზეა პასუხისმგებელი. ცდები თუ არა როდესაც ფიქრობთ რომ კამერიდან კამერამდე სიჩქარეს გადააჭარბებთ, მიახლოებისას კი შეანელებთ და ჯარიმას თავს აარიდებთ. უსაფრთხოების კიდე უფრო განმტკიცების მიზნით ამჯერად კახეთის რეგიონში, კერძოდ თელავის, გურჯაანისა და ყვარელის მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე საავტომობილო სიჩქარის 6 სექცია მოქმედა. სწორედ ახლა საზოგადოებრივი უსაფრთხოების მართვის ცენტრი 112-ის დირექტორი გიორგი არსოშვილი შემოგვიერთება, რომელიც უპასუხებს ჩვენ შეკითხვებს. დილამშვიდობისა, ბატონო გიორგი. დილამშვიდობის, მივესალმები ტელემაყურებელს. Მადლობა. მადლობა ჩართვისთვის. ასევე თქვენს მადლობა. მოკლედ, ყოველწლიურად ვიცით, რომ სხვადასხვა რეგიონში განსხვავებულ მონაკვეთებზე ემატება საავტომობილო სიჩქარის სექციები. ამ შემთხვევაში დაემატა 6 სექცია კახეთის რეგიონში. საინტერესოა ზუსტად რა მონაკვეთებზეა საუბარი, რომ ვუთხრათ მძღოლებს და ზოგადად რა კრიტერიუმით ირჩევა ხოლმე ლოკაციები. უპირველეს ყოვლისა მინდა აღვნიშნო, რომ საგზაო უსაფრთხოების გამტკიცება შინაგან საქმეთა სამინისტროსათვის ერთ-ერთი უმთავრესი პრიორიტეტია და სწორედ ამ მიზნით საქართველოს მასშტაბით აქტიურად გრძელდება ვიდეოკამერების მონტაჟი. როგორც მოგეხსენებათ, კახეთის რეგიონში, კერძოდ თელავის, ყვარელის და გურჯაანის მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე დამატებით 6 საშუალო სიჩქარის კონტროლის სექცია ამოქმედა. დღეის მდგომარეობით საქართველოს მასშტაბით მნიშვნელოვანი აღინიშნოს, რომ უკვე 296 ასეთი საშუალო სიჩქარის კონტროლის სექცია ფუნქციონირებს, რაც ჯამურად ფარავს დაახლოებით 1300 კილომეტრს საავტომობილო გზის. რაც შეეხება როგორ შეირჩევა ეს კონკრეტული ლოკაციები, რა თქმა უნდა ეს ლოკაციები შეირჩევა კონკრეტული შესწავლის შედეგად, რომელშიც ჩართული არის როგორც ადგილობრივი მუნიციპალიტეტის წარმომადგენლები, ასევე საპატრულო პოლიციის წარმომადგენლები და ჩვენ კომპლექსურად ვცდილობთ, რომ ყველა ის ლოკაცია, სადაც ხშირი არის ადმინისტრაციული სამართალდარღვევები ან ავტოსაგზაო შემთხვევები, აღვჭუროთ ამ ტიპის ვიდეო სამეთვალყურეო სისტემებით. ბატონო გიორგი, არსებული კამერებიდან კონკრეტულად რა დარღვევებს აფიქსირებს თითეული და როგორია მათი მუშაობის მექანიზმი? მოგახსენებთ, დღეის მდგომარეობით საქართველოში ფუნქციონირებს ჯამურად დაახლოებით 5290 კამერა. ეს ვიდეო კამერები იყოფა ორ ნაწილად. ერთი ნაწილი გახლავთ ჭკვიანი ვიდეო კამერები, რომელიც ავტომატურად აფიქსირებს 5 ყველაზე გავრცელებულ ადმინისტრაციულ სამართალდარღვევას, როგორიც არის მაგალითად ორმაგი ღერძულა ხაზის გადაკვეთა, მოძრაობის საწინააღმდეგო მიმართულებით გადაადგილება, მუნიციპალური ტრანსპორტის ზოლში გადაადგილება და რა თქმა უნდა საშუალო სიჩქარის გადამეტება. რაც შეეხება საშუალო სიჩქარის კონტროლის სექციებს, აი აქ მინდა განსაზღვრო და კიდევ ერთხელ ხაზი გაუსვა, რომ ამ შემთხვევაში სიჩქარე კონტროლდება არა მხოლოდ კამერის დაფარვის არეალში, არამედ ერთი კამერიდან მეორე კამერას შორის არსებულ მანძილზე ხდება საშუალო სიჩქარის გამოთვლა. აქედან გამომდინარე, მე მოუწოდებ მძღოლებს, რომ მაქსიმალურად ვიყოთ მობილიზებული ზოგადად საავტომობილო გზის მონაკვეთზე გადაადგილებისას, ვინაიდან ამ შემთხვევაში ხდება საშუალო სიჩქარის გამოთვლა. და ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის ჩვენთვის, რა თქმა უნდა, ეს არის საუკეთესო ინსტრუმენტი იმისათვის, რომ განვამტკიცოთ ჩვენ საგზაო უსაფრთხოება. რაც შეეხება მეორე ნაწილს, ვიდეოკამერების, ეს არის ზოგადი ხედვის ვიდეოკამერები, რომელიც გამოიყენება 112-ის ადამიანური რესურსების წარმომადგენლების მხრივ, რაც უზრუნველყოფს კონკრეტულ ლოკაციაზე თუ კი არის რამოდენიმე სხვადასხვა ტიპის დარღვევა, რომელზეც ინფორმაციას გვაწვდის ჩვენ ჭკვიანი ვიდეო სისტემა. ამ შემთხვევაში ადამიანური ჩართულობით ხდება კონკრეტული ადმინისტრაციული სამართალდარღვევის გამოვლენა. კი ბატონო, ბატონო გიორგი, რომ მომავალშიც აქტიურად გავაგრძელოთ ვიდეო სამეთვალყურეო სისტემების მონტაჟი საქართველოს მასშტაბით, რათა მაქსიმალურად უსაფრთხო გარემო შევქმნათ ჩვენ საავტომობილო გზებზე. და ბოლოს ძალიან მოკლედ რომ გვითხრათ, ასევე საინტერესოა სტატისტიკის შესახებ, კონკრეტულად წინა წლებთან შედარებით რა მდგომარეობაა დღეს და როგორ აისახა ეს სტატისტიკაზე საერთო ჯამში. მინდა გითხრათ, რომ როგორც მოგახსენეთ, ჭკვიანი ვიდეოკამერების სისტემის დანერგვა საკმაოდ დადებითად აისახა არსებულ სტატისტიკაზე, ვინაიდან ჩვენ ყველა იმ ლოკაციაზე, სადაც ავამოქმედეთ ამ ტიპის ვიდეო სამეთვალყურეო სისტემები,
საკმაოდ დადებითი დინამიკა გვაქვს და წლიდან წლამდე უმჯობესდება, რა თქმა უნდა, სტატისტიკა. აქვე ხაზგაუსვავ, რომ ეს სისტემა არის კარგად აპრობირებული სისტემა, როგორც დასავლეთ ევროპის ქვეყნებში, და სწორედ შესწავლის შედეგად დავნერგეთ, რაც უკვე კარგად არის აპრობირებული და ჩვენ დარწმუნებულები ვართ, რომ კიდევ უფრო მეტი დადებითი დინამიკა გვექნება. მაგრამ რა თქმა უნდა, უმთავრესი საკითხი, რაც არის ასევე, ეს არის ის, რომ ვთხოვთ ჩვენ თითო მძღოლს მაქსიმალურად ზედმიწევნით დავიცვათ საგზაო მოძრაობის წესები, რათა ყველამ ერთად შევქმნათ უსაფრთხო გარემო საავტომობილო გზებზე. ძალიან დიდი მადლობა თქვენ, ჩვენს გიერთდებით, რა თქმა უნდა, ამ მოწოდებაში. საზოგადოებრივი უსაფრთხოების მართვის ცენტრი ასტორმეტის დირექტორი გიორგი არსოშვილი იყო ჩვენთან ერთად, რომელიც პასუხობდა საკმაოდ აქტუალურ კითხვას ყველა მძღოლისთვის. ჩვენ კი გავაგრძელოთ. დავსურათ ჩვენს მოყვარულს უსაფრთხო გადაადგილება.